Շինձան Մագարյան բարոյ մոխտա։ Լավ ու քիլի։ Խո նու եկե իրացա մոխտա ռո։ Խո մագրամ ռամդինա դիստերիուլի խալխիա ինձ ჩვენ გვერდის სიმართლეს ერთვის ფიდობას ერთვის და რა აჟიოტაჟი და სიგიჟე ტრიალებდა და როგორ აღიქვეს ეს თავარ არხში ეს სიახლე ხო? ნუ ამას ამის დემონსტრირება შეიძლება ძალიან მარტივად. ეხლა თუ შეიძლება აი თავარი არხის ჟურნალისტის რეაქცია გაუშვით პატარა ვიდეო მოვაჭრევინა და გაუშვით აი გაიგეს რომ შეიძლება და ეხლა გაუხარდათ მაგრამ მე უკვე პარანოია ჩაერთო და ნახე რა რა მოხდა მე ვერ ვიქნები შვიდაც სანამ ნიკა გვარამი არ გამოვა გარეთ ჩვენ ხედავთ ჭიშკარს პარალელურ რეჟიმში ველოდებით როდის გამოვა სინთეზის პატიმარი პოლიტპატიმარი ნიკა გვარამია რუსთავის მე12 დაწესებულებიდან იყო ასეთი ნიუანსი სალომე ზურაბიშვილმა თქვა ნიკოლოზ გვარამია ნიკა პასპორტითაც კი არის ნიკა გვარამია შეიძლება ამან რაღაც პრობლემა შექმნას ხო ეს როგორ გამხდარა ნერვიულობით ხო აი ეს უკვე რა თქმა უნდა ეს არის სიგიჟე